ზუგდიდელი გარემოვაჭრეები პროტესტის ნიშნად თბილისში ფეხით მიდიან. Რამდენიმე წუთის წინ გუბერნიის შენობიდან 50-მდე გარემოვაჭრე თბილისისკენ დაიძრა. გარემოვაჭრეები შიმშილობის დაწყებას პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გეგმავენ და გარევაჭრობაზე დროებით ნებართვას ითხოვენ. გარემოვაჭრეებმა პროტესტის ნიშნად თბილისში ფეხით მსვლელობა მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც გამგეობის მიერ შეთავაზებული ალტერნატიული ფართი მოინახულეს. გარემოვაჭრეების თქმით, ერთ წოდებული როგავას ბაზარში მომხმარებლები არ დადიან და მათი გადასვლას აზრი არ აქვს. ერთი კვირა პური არ მიყიდია და არ მიმიტანია ჩემი შვილებისთვის. იცულებული ვარ ფეხით თბილისში პრეზიდენტამდე რო ჩავიდე და ჩვენი გულისკვილი რო გაუზიარო და რო უთხრა და იქნებ დაგვარგეს რამე საშველი. ჩვენ ვითხოთ რომ მოგვაქციონ სადაც ვიდექით დაგავყენონ და ვიმუშავებ ჩვენთვის. ხელს არავის არ ვიშლით. ზუგდიდელ გარემოვაჭრეებს სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი გურამ მისაბიშვილი და ზუგდიდის პოლიციის უფროსი ლევან ქირიარციების გარძელების შემთხვევაში 500 ლარიანი ჯარემით და დაჭერით ემუქრებიან. ისინი აცხადებენ, რომ მთელი დღის განმავლობაში მათ პოლიციის გადაცმული თანამშრომლები ვიდეო კამერით იღებენ. ისინი გარემოვაჭრობის ნებართვას და მათი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებას უკვე მეოთხე დღეა ითხოვენ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში არც ის გამართვა ზუგდიდის პარალელურად თბილისში პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან. გუბერნატორმა თქვა, ასე თუ გაგრძელდებაო აქციებიო, 500 ლარიანი ჯარიმებს გამოუშვებთო? 500 ლარიანი ჯარიმით დაგაჯარიმებთო და არ გამოშავებთო? არ მოხდება. ჩვენ გავაგზავნებთ აქციას. არავითარ შემთხვევაში აღარ დავთ. მესამე დღე აქციაზე რო ვარ, პასუხის გამცენი არცერთი არაა და მემუქრებიან უკვე ვიღაცა მოვიდა 500 ლარიან ჯარიმას გამოგიწერთო და დამემიქურენ უკვე პოლიციელები.